მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ Skin Club-იდან. დღეს გვაქვს 1499 დოლარი. არ მომწონს. მოიცა და 1 დოლარი დავამატოთ. ეს 1000, აჰა, 2 დოლარი დავამატოთ და 1500 დოლარი გამოგვივა. მშვენიერი, 1500 დოლარი გვაქვს დეპოზიტი და შევეცდებით, რომ გავასამაგოთ, გავაოთხმაგოთ, გავახუთმაგოთ. Skin Club-ზე ვართ, რა თქმა უნდა, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. და ლაიქ თუ ეჭველეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ და ეხლა შევუდივთ უკვე ქეისების გახსნას. SK Pro არ მინდა. Doppler Fight-ით ვიწყებ, სულ არ მინდა. დავაი ორი ცალი. ბიჭო, აი რატო ამოიღეს ეს ძალიან მღვიზიანდები რა. მშვენივრად იყო ექსკლუზივები თითქმის ყველგან. ნუ ზემოთ ქვემოთ რა დანები იყო და რა დაავიდოთ. კაი, SK გოდი გავხსნათ ორი ცალი. აი SK გოდში, როგორც ხედავთ, არის და მშვენიერი რაღაცეებიც დევს. SK გოდში თუ დააგდო ექსკლუზივი, იდეალური რაღაცეების შანსი, ვაიმე. იდეალური რაღაცეების შანსია რომ დააგდოს. დოპლერში არის? დოპლერშიც არის. აბა წამო დოპლერი ერთი ცალი. მიდი რა, დიდი ხანი არ დაგი. აუ, ტვინი წაიღო ამ პრინც სტრიმმა რა, უკვე აღარ შემილია, დამღალა იმენა ამ პრინც სტრიმმა. კაი, აქედან ერთ-ერთს გავხსნი, მეორე ეს არ გავხსნი. მოდი Lady Luck-ი იყოს, აქაც არის ექსკლუზივი. როგორც ხედავთ. ეს ზემოთხი მე მგონი ძვირი ღირს, ხო? წითელი. 1000 დოლარი. ტაკ. შეგვიძლია უკვე ცოტა ჩავიწიოთ აქეთ, ორი ცალი მოდი გავხსნათ მეიჟორი. აუ, კი არ შევხედე ექსკლუზივი არის თუ არა, მაგრამ არ არის აშკარად, იმიტომ რომ არ გამოჩნდებოდა ამდენი ხანი რო ტრიალობს. მედუზა და ზემოთ რა იყო. კაროჩე, რაღაც კიბზე დადის და არ მომწონს. წამო ერთი ხუთი ცალი ეს გავხსნათ, აქაც აღარ არის. აქაც იყო აშკარად და აქაც აღარ არის ექსკლუზივი, დამპლები ესენი. არაფერი არ დაგვიგდო ამანაც. აბა ვნახოთ აქეთ რეები ხდება. მოდი იგლა გავხსნათ ხუთი ცალი. აქ არის ექსკლუზივი. კაროჩე, ცოტა ისეთი ძვირიანი იარაღები სადაც იდო, როგორც ვამუღამებ რა. ექსკლუზივის ხო მარტო ეს სამი თუ ოთხი ისტრიალებს ყველაზე ძვირიანი და ყველაზე ისეთ ქეისებში სადაც ეგ ძვირიანი ნივთები იდო, მან დამოიღეს აშკარად რა. რატომღაც ძალიან დამინუსდნენ. რა გავხსნა? მოდი აბა ორი ცალი ეს გავხსნათ. აქაც აღარ არის აშკარად. ნუ აი როგორც ხედავთ, ნახეთ ძვირიანები დევს ძალიან. ამოიღეს რა ეგეთი ისინი. მეთქი დანა დავაგდეთ. აი ბიჭო, რაღაცა დაგვიგდე, ამდენი ხანია ვთამაშობთ უკვე, ვატრიალებთ და არაფერს არ გვიგდებს. აქეთ რეები ხდება. ბიჭო, Close Combat-ში რეები დევს. ნუ აქ ექსკლუზივიცაა. მოდი სამი ცალი გავხსნათ. ისევ რამე დაგვიგდოს. 29 დოლარის პროფიტი მოგვცა. ერთი ხელთათმანი დაგვიგდო მარტო. მოდი აბა ერთი ეს გავხსნათ. სამი. ექსკლუზივი გვაწყობს მოკლედ, ძვირიანს დაგვიგდებს, მაგრამ როგორც ხედავთ, არაფერს ეს არ აგდებს ექსკლუზივს. ჩავიდეთ უფრო დაბლა. ეს ნაიფი წინაზეც გავხსენე, ეხლაც გავხსენე, პროსტო არაფერს არ აგდებს, მაგრამ ექსკლუზივი არის შიგნით, როგორც დავინახე. კი ბატონო, არის ექსკლუზივი. და ისევ იდიოტობა დაგვიგდო რაღაც ჟანგიანი სიდამპლე. 278 დოლარი დაგვრჩა. ძალიან წეწავთ. აი წინა სკელეტონმა დაგვიგდო, წამო აბა ერთი დავაგდოთ კიდე ერთი. 188 1500 დოლარი ქონდა, ხო, 1500 დოლარი ქონდა, ძალიან რაღაც მალე მივდივართ მინუსში. აუ. მეთქი რანაირად გაჩერდა, 20 დოლარის დედა ვატირე. Survival ნახოთ აბა ეს. Survival-მა წინაც დაგვიგდო. ექსკლუზივ არა, დანა დაგვიგდო რა. ეხლა გლოკი დაგვიგდო, შემეშვი. დამპალი. 138 დოლარი. რა გაქვს? არა ეს ვახ ჩემი კინა. ცუდი სიტყვა ვთქვი. ეს არ გვინდა, დებილი კეისია. გლოვერში როგორც ხო არა ესეც დებილობა არ გვინდა გლოვერი. გლოვერი კი არ მინდა, მინდა გლუვსი. 170 ღირს ეს დამპალი ეს. მოდი გავყიდოთ. რამდენი გვინდა? 170-ზე 32 დოლარი რამე უნდა გავყიდოთ. აი ეს გავყიდოთ. აბა წავიდა. ექსკლუზივი დაგვიგდე, ექსკლუზივი დაგვიგდე, ექსკლუზივი დაგვიგდე, ექსკლუზივი დაგვიგდე. ან რამე ძვირიანი ხელთათმანები. ეს რა არის? 75 დოლარიანი ხელთათმანები ვაფშე რატო არსებობს? წავედით აპგრეიდებში. რა მჭირს ხმაზე? წავედით მოიცადე ერთ წამ აქ შევხედო. დებილობები გვაქვს სულ. 133 დოლარი 300-ით დავიწყოთ, მოდი. იყოს ეს, იყოს მარჯვნივ 40% რა ამბავია? აი ესე მარჯვნივ. კაროჩე. დააგდო. სულ მარტო მარჯვნივ დება. აი დაჟე ეხლა ხო ჩამოვწესო და არაფერს აღარ ჩამოვწევს, всё, კიდია. წინაზეც სულ მარჯვნივ დააგდო, ეხლა სულ მარჯვნივ დააგდებს. так, იყოს ეს დანა, აღარც ჩამოვწევ დაჟე. დავაი, მარჯვნივ 40%. მარცხნივ დააგდო, დამპალი. ნუ, რას ვიზავთ? კარგი, კარგი. 160 დოლარი გავუშვათ 400-ში. გვინდა აქედან იყოს ეს 35%. ნუ ცოტა ჩამოწევა კაი იდეა არის. კიდე მარცხნივ და აი მარჯვნივ ტოვებ, სულ მარცხნივ აგდებს, ხო ხედავთ თქვენც ამას. ნუ ერთხელ დავაგდეთ, კაი, ერთხელ დავაგდეთ. დალშე. 500 დოლარი. აი ეს დიგლი მინდა. 32%, კაი, ცოტათი ჩამოწევა ეს. არა, ეს დავაგდო. ეს კაია. მასა ვერ დაფრინავს თუ რა ხმა გარეთ. ხო, ვერტფრენია. მე მგონი მიშაა. კაი. 182 დოლარი, ისევ 500-ში დავტოვოთ, იყოს. ამი არ ჩამოვაგდოს ეხლა ამას. გავხედო. მშვიდობა. კაი, მოკლედ. 32%. ცოტათი ისევ ჩამოვწიოთ აი ესე და გავუშვეთ. დავარდა, ხო? არა, აი ცოტა რო ვწევ მერე აგდებს ალბათ მომღა. ცოტა რო რამდენი ჩამოვწიო ყველა დავაგდე. კარგია, კარგია. так. ეს სამი დავაპგრეიდეთ, ხო? ეს და ეს. კაი, 131 დოლარი, მოდი 400-ში გავუშვათ. ეს არ მინდა, ტყუილად ავადე ამას, აი ეს მინდა. კიდევ ცოტა ესე ჩამოვწიო და გავუშვა 29%-ში. კიდე რო დავაგდო ეხლა. არა, მარცხნივ დააგდო ეხლა. აა, მარცხნივ დააგდო. კარგი, არა უშო, სამი მაინც დავაგდეთ, რამდენი გვაქვს აგერ? 1300 დოლარის სკინები გვაქვს. დავაი ეს 300-იანი გავუშვა ეგრევე 800-ში. ისევ მარჯვნივ დატოვა, აი ეს დანა ავიღეთ. აი ესე ჩამოვწიეთ ცოტა და გავუშვით. ეს ვერ დავაგდეთ. სამწუხაროდ. 500 დოლარი გავუშვით 1400-ში. აი ეს მინდა. ცოტა ჩამოვწიე, დავატრიალე. ეს დავარდა. არა, ბევრი დავაგდეთ, 3, 4 დავაგდეთ უკვე მარჯვენა მხარეს. და თითქმის ყველა მარცხნივ დააგდო. ისევ 1400 დოლარი და იყოს ეს. ისევ ოდნავ ჩამოვწიეთ აი ესე. აი ესე და გავუშვით. ესეც ვერ დავაგდეთ. ესეც მარცხნივ დააგდო. ასე თუ ისე, ხო, ნუ მარცხნივ გამოდის მაინც. მაინც რა მარცხნივაა. ტაკ, ეხლა ჩვენ ეს 1400 დოლარი თუ დავაპროფიტეთ, значит დღევანდელმა დღემ კარგად ჩაიარა. 1400 პროსტ რამდენში გავუშვა? მოდი იყოს 3500 და თუ დავაგდეთ გამოვარო აა სანამ 3400 დავწეროთ, 500-მდე არ არის რამე? 3300 3200. ვა. ამას რამდენი პროცენტი აქვს? 34 კაი პროცენტია, კაცო, ცოტა ჩამოუწია, გავუშვა. დააგდე რა. რატო ჩამოუწია ცოტათი მარჯვნივ დამეტოვა. რა იდიოტი ვარ, რა კარგად მივდიოდი, არა და აი, მაგრამ რაც ჩამოვწე ყველა მაშინ დააგდო მაინც და რა აზრი აქვს ეს? დამპალი. კაი არა უშავს. კაი იყო მაინც აპგრეიდავი მარჯვენა მხარეს ისევ ხუთზეა ჯერჯერობით. ასე თუ ისე. ნუ ნახევარი და ნახევარი არა, უფრო უმეტესი აქე დააგდო, მაგრამ არა, იქითაც ბევრი დააგდო მარცხნივაც. არა უშავს, მოკლედ, დაალაიქეთ უეჭველი ეს ვიდეო, არხიც გამოიწერეთ, იმედია შემდეგში უფრო გაგმართლებს. აღწერილში იქნება ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 7%-ის ზემოდან. დღეს დაგემშვიდობებით და აბა თქვენ იცით მომავალ შეხვედრამდე. კარგად იყავით, პაკა.